Мисатирчеба Холливуда леварско обит пилиши арен. Ренни Харлин, Энди Гарсия, Ричард Койли, Дин Кейли, Джонатан Сайки да пенес тренери საქართველოში გამთელი ისე ჩამოფრინდნენ. Режиссёри და მსახიობები აცხადებენ რომ მათ განსაკუთრებულად უყვართ საქართველო და პრემიერის წინ ცოტა ძლევავენ კიდეც. Фильмის რეჟისორი Ренни Харлини თვითფრინავიდან ჩამოსვლისთანავე უხლებზე დადგა და საქართველოს მიწა საკოცა. Ренни Харлини ამბობს რომ ამ ფილმის გადაღებების შემდეგ მან თავი ნახევრად ქართველად იგრძნო და ძალიან შეუყვარდა ეს Well, you know, I have such. საქართველოდან დიდარი მოგონებები და გამოცდილება დამრჩა. შევიძინე დიდი მეგობრები და შევქმენით შესანიშნავი ფილმი. ეს სურათი მშვიდობის და თავისუფლების მნიშვნელობაზე მოგვითხრობს. ბედნიერი ვარ, რომ ამ ფასეულობებს ქართულ ხალხთან ერთად ვიზიარებთ. ხანგრძლივი მგზავრობა გქონდა ლოს-ანჯელესიდან, მაგრამ ამის მიუხედავად ბედნიერი ვარ, რომ კვლავ დავბრუნდი საქართველოში. ეს ჩემს ცხოვრებაში ყველაზე ამაღელვებელი მომენტია. ამ ფილმზე ორი წლის განმავლობაში მუშაობდი და დადგა ეს დრო, როცა ჩამოვედი ამ განსაკუთრებული ღონისძიებისათვის. ძალიან ვღელავ. დილიდან დაგეგმილია ღონისძიებები, გვექნება პრემიერა და დიდი წვეულება. ორშაბათს კი ლონდონში მივემგზავრებით, სადაც ასევე პრემიერა გაიმართება. ვისურვებდი აქ უფრო დიდხანს დარჩენა, რადგან ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა. საქართველოს ჩემთვის მეორე სამშობლოა. And half Georgian. Very excited to be back. მიხარია რომ დავბრუნდი საქართველოში. ჩემთვის ამაღელვებელია იმ ხალხთან ერთად ვუყურო ფილმს, რომლებმაც ეს ყველაფერი საკუთარი თვალით ნახეს. მეთან ჩამოვიტანე ფილმის პერსონაჟის რეკვიზიტი. ეს კაპიტან არღვლიანის პირადობის დამადასტურებელია. გარდა ამისა, ყველაფერი რაც კი ამ ფილმს უკავშირდება, ჩემზე ემოციური კუთხით მოქმედებს. ბედნიერი ვარ რომ ვესწრები ამ სურათის პრემიერას. ჩემთვის საამაყოა ის ფაქტი, რომ რენიმ ორი დღის წინ მითხრა აქ ჩამოსვლის გეგმებზე და შემომთავაზა მასთან ერთად წამოსულიყავი. ჩემთვის დიდი პატივია ვიამბორო ქართულ მიწას. აქ ბევრი მეგობარი და გამოცდილება შევიძინე. იმედი მაქვს ეს სურათი შეცვლის ვითარებას და ძალადობას სხვა ჭრილში დაანახებს მაყურებელს.